წინანდლის ფესტივალს, რომელსაც სახელმწიფო კერძო სექტორთან ერთად აფინანსებს. დღეს ვიწყებთ მზადებას ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო დონის მაღალი ხარისხის მუსიკალური ფესტივალის შექმნისათვის, რათა წინანდალში 2019 წლიდან დაწყებული ყოველწლიურად ჩატარდეს აგვისტო-სექტემბერში კლასიკური მუსიკის ფესტივალი, რომელზეც რა თქმა უნდა გვექნება შესრულება უმაღლესი დონის არტისტების, მაგრამ ამავე დროს ამ ფესტივალს ექნება განათლების მიმართულება და განათლების კომპონენტი, რაც ვფიქრობთ, რომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Silk Road ჯგუფთან ერთად ხორციელდება ეს პროექტი, ტურიზმის ადმინისტრაცია ახორციელებს თანადაფინანსებას და მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტის ორგანიზებაში ჩართული არიან ის ადამიანები, რომლებიც ამ ტიპის ფესტივალებს აკეთებენ ევროპის მასშტაბით და ყველაზე ცნობილი ფესტივალები არის ამ პროფესიონალების გაკეთებული და ისინი იქნებიან უშუალოდ ჩართული ევროპიდან და ასევე ისრაელიდან არიან ძალიან ცნობილი ადამიანები, მე არ მინდა ამ ფორმატში ჩამოთვალო, ჩართული ამ ფესტივალის ორგანიზებაში და ჩვენ გვექნება წინანდალი, როგორც რა თქმა უნდა კულტურული მემკვიდრეობის უმნიშვნელოვანესი კერა და რომელიც გახდება საერთაშორისო კლასიკური მუსიკის ცენტრი ამასთან ერთად და რა თქმა უნდა ეს იქნება მთელი კახეთის და საქართველოს მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტის მომტანი და ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგ საქმეს ვიწყებთ დღეს ჩვენ.